მოკლედ მეგობრებო მოგესალმებით როგორ ხართ მე დაკარგეთ მოკლედ მაგულოთ არა კარგად არ ვარ მაქსი ყვასთან ახლოსაც კი ვერ მივა ძალიან ცუდად ვარ დამიწყე დღეს ვიშლი ნაცნობებს აი ამას ვიშლი ხავ ვიშლი ნა დავიშა ეგა უყო არ იმედია 4 საათი გვეყოფა დასაშლელად გუშინ და დიდი კაცები გუშინ 50 კი მოკლედ ეს არის მესამე ამ თქვა მესამე ჯერ ვიშლი მესამე ჯერ მეწყება დეპრესია მესამე ჯერ აი კი მოიცი დამანახე ორივე ხო შენახული მაგას მოიცი აგიხსნა აქ ტოვებთ ერთ ცას ბოლოში ავაკარებით ორმე ჩაკი და გაიტო დიდრო. ერთი ადამიანი წარმატებით ჩაიარა. ეს უღარი ყავს თორ. მომიღე და მოვიდე. ოკეი, ძალიან მომეწონა. ამას მეკეთე. ბავშვი, ხარ დაიღალე. ის რა, შეიძლება ყავას ახსნას. მოკლედ, მეგობრებო, გამოჩნდა საშიშროება. თმების თუ დავაკვირდებით, არის იმის საშიშროება, რომ მე დამჭირდება თმების გადაპარსა. იმედია არ გამჭირდება გადაპარსვა, იმედია ლანა და ნატალი ყველაფერს იღონებენ, მიმართავენ უკანასკნელ ზომებს, რომ მე გადავრჩე. ერთ-ერთი გავიდა, მაგრამ თუნდაც უკვე მიბნედილები ვართ. აი ეს. მიგ ჯაგერი? ყოველთვის ამართლებს. სრაფად. არ გაუშვათ. მაგალითად, მეგობრებო, მიხვდით, რომ დავიღალე, დავიქანცეთ, ამიტომ ვიღებ ჩესმენებას. ასეთი ფორმით ამ მდგომარეობაში საბედნიეროდ გაწამებული სახეებით დაღლილე. რამდენი საათი გავიდა? 4 საათი, 5 საათი? 7 6-ზე დავიწყეთ. 7 8 9 10 11. 5 საათზე მეტია ვიკეთებ. ყველაზე რთული ნაწილი ყო ამების დავარცხნა, მაგრამ ნედან და რადგანაც აღმოჩნდა, რომ ესე თემები ძალიან მომწონს, გადაწყვიტა რომ 1-2 დღე არ დავიშალო, კიდე არ დავარცხნო. ასე ამ თემა გადამატანა დეპრესია ჩემი ნაცნობების დაშლით და როგორც ხედავთ, ისე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი. ახლა უკვე ვარ ჩვეულებრივი ჩიჩილაკი. მე ჩიჩილაკი არ ვარ.